პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს პოლიტიკური საბჭოს ხდომასა და ახალი საპარლამენტო უმრავლესობის შეკრებაზე საპარლამენტო კანდიდატურებზე გადაწყვეტილება მიიღეს. აგრარულ საკითხთა კომიტეტს ოთარ დანელია უხელმძღვანელებს, განათლების, მეცნიერების და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარე მარიამ ჯაში იქნება. გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტს კახა კუჭავა უხელმძღვანელებს, დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია იქნება. დიასპორისა და კავკასიის საკითხთა კომიტეტს ზვიად პაჯანტირაძე უხელმძღვანელებს. ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე თამარ ხულორდავა იქნება. თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტს კვლავ ირაკლი სესიაშვილი უხელმძღვანელებს. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ეკაბესელია იქნება. რეგიონული პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტის თავმჯდომარე გიორგი ლილუაშვილი. საგარეო ურთიერთობა და კომიტეტს სოფო ქაცარავა უხელმძღვანელებს. საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტის თავმჯდომარე გიორგი კახიანი იქნება. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოვზანაძე. ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალურ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი ზოიძე.